მე ვარ ვახტანგ ზიზიოძე, ცეგეტა მოტორსის ცენტრალური ფილიალის დირექტორის მოადგილე. ცეგეტაში მოსვლამდე რადიკალურად განსხვავებული მიმართულებით სწავლობდი. დაამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჰუმანიტარული მეცნიერებათა ფაკულტეტი. უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ გადაწყვიტე, რომ ბედი სხვა მიმართულებით მეცა და რაც უფრო მეტ სტაბილურობას მომიტანდა, სწორედ აი მაშინ შევიტყვე ცეგეტა აკადემიის შესახებ, რომელიც ინოვაციური პროექტი იყო. ეგეთ აკადემიის დასრულების შემდეგ მუშაობა დაიწყე ცენტრალურ ფილიალში გაყიდვების ჯგუფში საბურავების მიმართულებით. ცენტრალური ფილიალი არის ის ადგილი, სადაც მომხმარებლის უმეტესობა იყრის თავს და აქ თანამშრომლის მოდუნების საშუალება არ აქვს, ყოველთვის ყველაფერი კონტროლის ქვეშ უნდა იყოს. შესაბამისად აქ მუშაობამ ძალიან დიდი გამოცდილება მოიცა. შემდეგი ეტაპი იყო საცალო გაყიდვების განყოფილება, რომელსაც უკვე მთლიანად კომპანიის ჭრილში ყველა ფილიალის გაყიდვები საცალო კუთხით ეხებოდა, რამაც კიდე უფრო გამოიწვია ჩემი პროფესიული ზრდა. შემდგომი ეტაპი იყო, როდესაც ხელმძღვანელობამ ჩათვალა, რომ მე შემეძლო მეტ სირთულეებს შევჭიდებოდი, ამიტომ გამოგზავნეს გორის ფილიალის დირექტორად, სადაც დავყავი ერთი წელი და გორის ფილიალს მოყვა ასევე თბილისში უკვე ვარკეთილის ფილიალის ხელმძღვანელობა. დღეს უკვე მეხუთე წელია მუშაობ ცეგეტა მოტორსში, ჩემი დღევანდელი პოზიცია არის ცენტრალური ფილიალის დირექტორის მოადგილე. ყოველი დღე ჩემთვის არის სიახლის და სტიმულის მომცემი, ვინაიდან კომპანია არის მზარდი და ყოველთვის აქვს ახალი პროექტები. აქვე მიდაღნიშნო, რომ ყველა ის სტუდენტი, რომელიც წარმატებით დახურავს ცეგეტა მოტორსის სასწავლო კურსს, მუშაობას დაიწყებს ცეგეტა მოტორში, რაც საშუალებას აძლევს გახდეს ამ ძლიერი გუნდის წევრი და ქონდეს მუდმივი მზარდი შანსი განვითარებისა. ისწავლე აკადემიაში და დასაქმდი თეგედაში. თეგედა, შენთან ერთად.